რატომ უნდა გადაიღო კონტენტი სოცქსელებისთვის დღეიდანვე? გამარჯობა, მე ვარ გიორგი კორძახია და შენ ჯერ ვერც კი წარმოიდგენ თუ რამდენად მნიშვნელოვან ვიდეოს უყურებ. ეს ვიდეო შეცვლის შენი მოქმედებების ვექტორს, რაც აგიყვანს სულ სხვა საფეხურზე. ეს ეხება როგორც პიროვნულ განვითარებას, ბიზნესს და ზოგადად შენს გავლენას სამყაროზე. თუ დიდი ხანია გვიყურებ, ალბათ იცი თუ როგორ შეცვალა კონტენტის გადაღებამ ჩემი და ელისოს ცხოვრება. მე ვიყავი IT სპეციალისტი, რომელიც ჩეულობდა 800 მაქსიმუმ 1000 ლარს თვეში. ელისო კი სტარტაპიდან სტარტაპზე გადადიოდა, ოღონდ რაღაც ეშოვა. როგორც კი დავიწყეთ სწორად, მიზანმიმართულად ყოველდღიური კონტენტის გადაღება ზუსტად ორ კვირაში, ჩვენი შემოსავალი 3000-დან 30000 ლარამდე გაიზარდა. ერთ წელში ყველა პოპულარულ სოცქსელში გვყავს 247,000 გამომწერი, თვიური ნახვები აჭარბებს 6 მილიონს და ზუსტად ამიტომ გადავწყვიტეთ შეგვექმნა მე და ელისოს პირველი ქართული ინფობიზნესის და ვიდეო მარკეტინგის ონლაინ სკოლა, რომელიც გასწავლის სოცქსელების მეშვეობით რეკლამის გარეშე 1000 დოლარიდან და ზემოთ თანხის გამომუშავებას. თუ რა თქმა უნდა აკმაყოფილებ რამდენიმე კრიტერიუმს. მოდი ახლა აგიხსნი თუ რატომ შეცვალა ასე ძირფესვიანად კონტენტის გადაღებამ ჩვენი ცხოვრება და როგორ შეიძლება კონტენტის გადაღებამ შეცვალოს შენი ცხოვრებაც. რა ხდებოდა ჩვენთან კონტენტის გადაღებამდე? შეგახსენებ, ჩვენ გვქონდა პირველი ჯანსაღი ცხოვრების სკოლა საქართველოში, რომელიც ასწავლიდა ხალხს კვებითი ჩვევების შესვლას, წონის დაკლებას და ასე შემდეგ. ეს საქმიანობა პირადად მე 2017-ში დავიწყე. შემდეგ გავიცანი ელისო და 2020-ში შემომიერთდა. მაშინ მე და ელისო ვყიდით წონის კლების პროგრამებს კონტენტის გადაღების გარეშე და პოტენციური მომხმარებლების მოსაზიდად ვიყენებდით Facebook-ის რეკლამას, რომელიც მუდმივად გვებრძოდა, გვიბლოკავდა სარეკლამო აკაუნთებს, იმიტომ რომ Zuckerberg-ს არ უყვარს წონის კლების ნიშა და ამით იცავს body positive-ის მიმდევრებს და ამის გამო მუდმივად ვეჭიდავებოდით Facebook-ს. ოღონდ ახალი კლიენტი გვყოლოდა. მადლობა თქვი, რომ ამ დროში ცხოვრობ. რადგან ახლა არსებობს უფასო ინსტრუმენტი, რომელიც შენგან მოითხოვს მხოლოდ დისციპლინას, ხარისხს, მონდომებას. პრინციპში, როგორც ყველა სხვა სფეროში. ეს არის ყოველდღიური ვიდეოების გადაღება. ადრე TikTok-ი საბავშვო პლატფორმა მეგონა და ამიტომაც მანდ საერთოდ არ ვაქტიურობდი. მაგრამ ერთ დღეს რატომღაც მოგვინდა დატესტვა, რაღაც ვკარგავთ და შედეგმაც არ დააყოვნა. 2021 წლის ბოლოს, ნოემბერში გადავიღე ჩემი წონის კლების ისტორია, რომელმაც 130,000 ნახვა დააგროვა ერთ დღეში. ჩემთვის მაშინ ეს ნახვები მილიონი დოლარის ტოლფასი იყო. ამ ერთი ვიდეოს გამო ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგვწერა პირადში კონსულტაციისთვის. რადგან მაშინ წონის კლების კონსულტაციებს ერთიერთზე ვატარებდი და ესე ხდებოდა ზოგადად გაყიდვა. მინიმუმ 3 დღე ვპასუხობდით მესიჯებს და ზუსტად იმ დღიდან გადავწყვიტეთ, რომ ვიდეოები ყოველ დღე გადაგვეღო და დაგვეპოსტა. როგორც გითხარი, ორ კვირაში 3000 ლარიდან შემოსავალი გაიზარდა 30,000 ლარამდე. და იმ დღიდან დღემდე ვაგრძელებთ ყოველდღიური ვიდეოების დაპოსტვის ტრადიციას. და ახლა უკვე გადავწყვიტეთ, რომ სხვასაც დავეხმაროთ. რომ თავისი ცოდნა, მაშინ ჩვენი ცოდნა იყო თუ როგორ უნდა დაგვეკლო წონაში, ეს ვასწავლოთ სხვასაც და რაც უფრო მეტ სარგებელს გასცემ, მით უფრო მეტს გამოიმუშავებ. თუ რა თქმა უნდა ამას სწორად აკეთებ. ასე რომ თუ ონლაინ ექსპერტი ხარ და არ იცი შენი ცოდნა როგორ გაყიდო, გაქვს ისეთი ინფორმაცია, რომელიც ხალხს გაუადვილებს ცხოვრებას. თუ გაინტერესებს როგორ გამოიმუშაო 0-დან 30,000 ლარამდე თვეში სოცქსელების მეშვეობით ფასიანი რეკლამის გარეშე, გაცნობითი კონსულტაციისთვის გადადი ჩვენს Instagram-ზე და იქ მოგვწერე სიტყვა ქვიზი.